ვერკი რა დავადასული იმპაქტს თითქოს ახლა სახელმწიფო მარკეტინგის ამაზარი ქონებები მიცე ახლა ამის ეს უნდა დადასტურდეს არა ნათქვამით ასე რომ ვთქვა ახლა უძრავი ქონება უძრავ ქონებაზე ვსაუბრობ და უძრავ ქონებას საკუთრების უფლება და სხვა საკითხები მათ შორის საფუძველი ვინმისა რამისა და ასე შემდეგ შეიძლება დადასტურდეს მხოლოდ და მხოლოდ ამ მონაწერით და ხელშეკრულებთან ამისა დასტურების საშუალება არსებობს იმ ხალხმა ეს ქონებები რის საფუძველზე მიიღეს ახლა მე კიდევ ერთხელ ვამბობ ჩემს ხელთასებული ინფორმაციით ამ ხალხმა მიიღო არ მიუღია ნამდვილად სახელმწიფოსგან ექონებები ახლა თუ ვინმე რაღაცა იყიდა ახლა ცოტა ისეთ თემა ახლა ვერანმე რავის ვერაფრის ხმებას ვერა უგძალავს თუმცა ევროპეთ კი ბატონო არა ძალიან კარგი რომ იმადლიერებია მაგრამ იმადლიერებოდნენ იმაზე რაც თქვა სახელმწიფო ამ ხალხს გადასცა მაგრამ ახლა ეს არნიშნავს იმას რომ მე კიდევ ერთხელ აღნიშნავ ახლა არსებობდა აუცილებელი საზოგადოებრივი საჭიროება საავტონომიის მშენებლობის თვალსაზრისით და ექსპლუატაცია იმიტომ იქნა გამოყენებული რომ ჩვენ თვლით რომ შეუძლებელი იქნებოდა 130 პირთან და თუნდაც 100 პირთან რომლის მათაც საბოლოო ჩვენ განვახორციელეთ ექსპლუატაცია მიღწეული იყო შეთანხმება დროულად ახლა ეს ხო არ გახდებოდა ხუთწლიანი დაწლიანი პროექტია რა დაიწყო და უნდა დასრულებულიყო რა თქმა უნდა დროულად ამიტომ ახლა ეს იყო ძირითადი მოტივი ექსპლუატაციის განხორციელების და ამას ასეთ გადაწყვეტილებას უკანონობის ესე ვთქვათ სამოს ნამდვილად არ უკანონობის სამოს ნამდვილად არ მურავს რომ მანამდე ვიღაცნაირად არ იქნა გამოყენებული ექსპლუატაცია რო ჩავთვალეთ ექსპლუატაციას ვერ მივახდებით რა თქმა უნდა როგორც კი დაიგეგმა გზის მშენებლობა მაშინვე მოხდა ხალხის ესე ვთქვათ ინფორმირება პირველ რიგში ხალხის რო აქ იგეგმებოდა გზის გაყვანა აზრის გაგება რომ შესაძლებელი იყო თუ არა მათთან შეთანხმების მიღწევა და მოთხოვნები წამოვიდა ისეთი ახლა იქ წამოვიდა მოთხოვნები კვადრატი 3500 ლარი და ასე შემდეგ 2009 წლის 15 თებერვლის საჯარო რეესტრის მონაცემებში შესული ცვლილებებით ნინიძეების ქონებას ბათუმის მერია დაეპატრონა ამის შესახებ ოჯახმა მხოლოდ მას შემდეგ გაიგო რაც ბათუმის მერიამ მასთან საკომპენსაციო თანხის ოდენობაზე მოლაპარაკება დაიწყო ნინიძის ოჯახი ერთ-ერთია, ვინც სახელმწიფოსგან შეთავაზებულ კომპენსაციას არ დათანხმდა. მერიასთან კონფლიქტის დაწყების შემდეგ ნინიძეების საკარმიდამო ნაკვეთი ორმა დამოუკიდებელმა აუდიტმა შეაფასა. ერთმა მერიის მიერ გამოცხადებული ტენდერი მოიგო და კვადრატული მიწა 67 ლარად შეაფასა. თუ კი ამ შემოთავაზებას დათანხმდებოდნენ, ნინიძეები სულ 246000 ლარს მიიღებდნენ. მეორე დამოუკიდებელი აუდიტი თავად ნინიძეებმა დაიქირავეს. რომელმაც სახლის ღვის პირას 5 მილიონ ნახევარ ლარად შეაფასა. ნინიძეების გარდა ამ ფაქტს მაშინ 100-მდე ოჯახი აპროტესტებდა. ესეც კადრები ტელეარხი 25-ის არქივიდან. ადლიაში ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზე მცხოვრება მოსახლეობამ დღეს მერიის შენობის წინ საპროტესტო აქცია გამართა. ადლიელები მუნიციპალიტეტის მიერ შეთავაზებული პირობების გამო პროტესტს გამოთქვამდნენ. აქციის მონაწილეები ქალაქის მერ შეხვდნენ მოსახლეობისა და რობერტ ჩხაიძეს შორის დიალოგი ხმაურისა და ბნებათა ღელვის ფონზე მიმდინარეობდა. ამ შეხვედრიდან ზუსტად 10 თვე გავიდა. დღეს სახელმწიფოს გადაწყვეტილებას ვიდეოკამერის წინ მხოლოდ ნინიძეები აპროტესტებენ. დანარჩენებს მიაჩნია, რომ ლაპარაკს აზრი არ აქვს და დუმილს ამჯობინებენ. იმ ადამიანების ნაწილი, რომლებიც ზღვის სანაპიროზე ადლიაში ცხოვრობდა და რომლებსაც ექსპროპიაციის კანონი შეეხოთ, პუშკინის ქუჩაზე. აი ამ კორპუსში ერთი თვის წინ შეასახლეს. თამარა ცინცაძე ამბობს, რომ მისთვის ადვილი არ იყო ზღვის სანაპიროზე საკარმიდამო სახლის დატოვება. Аргументи ასეთი აქვს. სადაც იმ ფუძე სახსრულ სახს აკეთებ წვალო ქმარის ერთად. ქმარი გეპავს ეს უათი ეგე კტარ. მინდო და მანაც რო ერთად გამოვსულიყავ შეიძლება ასე არ გამიჭირდებოდა. სადღაც მაყოფილი კი ვარ ახლა შვილები მაყოფილი და ეს კი ვარ მაყოფილი მხოლოდ მე უფრო მერჩია რომ სადაც ვიშრომე ვიწვალე იმ ადგილში ყოფილიყავ რა ვქნა. უნდა ადგეთო დაგაკმაყოფილებთ ყველაფრითო გუნატკენი არ იქნებითო. ხო და მივხვევით ჩვენც მეტი რა გზა ქონდა. შენზე დიდ ადამიანი რომ შეგთავაზეს, ყველაფერი უნდა ისე უნდა მიყვეს საქმეს, მე ასე გამეგება. და ასეც გავაკეთეთ და რა ვქნა. დედამთილისგან განსხვავებით რძალი კმაყოფილია.
აქ გადმოვედით, რაც ფართი ქონდა ის მოქცეს, ყველაფერი ნორმალურად და რა პირობად ჩვენ გვინდოდა ისეთი პირობები დაგვაკმაყოფილეს მოკლედ რომ ვთქვა. ეს მისაღებია. ძალიან კმაყოფილი ვართ. ამ კორპუსში მცხოვრობლებს ერთი პრობლემა აქვთ. ადლიდან ასახლებულები მეცამეტე სართულზე წყალს ხელით ეზიდებიან. მაღალსართულიან კორპუსში არც ლიფტი არ მუშაობს. ადლიდან გადმოგვიყვანეს, მოგცეს ბინები, მაგრამ წყალი არ არის შეთ, ლიფტი არ არის, არ მუშაობს და პირველი სართულიდან იქედან მეცამეტე სართულზე ფეხით აგვაქვს წყალი. დევღალეთ და აღარ შეგვიძლია. თხოვრობ ჩაგვირთოს წყალით, ლიფტით. სასამართლო დავას მხოლოდ ნინიძეები აგრძელებენ. ისინი მერიას ექსპროპიაციის კანონის მეტისმეტად დაჩქარებულ ვადებში განხორციელების გამოცხადებენ. ყოფილი შინაგან საქმეთა მინისტრის პირველი მოადგილე, ვარდების რევოლუციის შემდეგ აჭარის იუსტიციის ყოფილი მინისტრი აკაკი ნინიძე აბსურდულად მიიჩნევს ფაქტს, რომ მერიამ ორ კვირაში 101 ოჯახთან მოლაპარაკება შეძლო. ამბობს, რომ მის ოჯახთან მერიას მოლაპარაკება არ უწარმოებია. დანაპირები კი ქალაქის მერმა და ბათუმის ვიცემერმა არ შეასრულეს. გამომიგზავნა ვიცემერი, რომელიც იყო ჩვენთან აი ამ ადგილას, სადაც სახლი დაანგრიეთ, ეზოში ვისაუბრეთ. თანამოწმეებით იყო ჩემი მეუღლე და კიდევ ერთი პიროვნება და მითხრა, რომ აი ჩვენ მე რას ვითხოვ, მე ვთქვა რამას ვითხოვ, ამას მონასლებით მიწას მოქცემთ 5 კილომეტრში, რომელზეც მე ვარი უთხარი. მე ვუთხარი, რომ თუ ეს აუცილებლად სახელმწიფო ჭირდება, მე ჩუქნით 200-300 მეტრს, თუ არ ჭირდება, მე დამტოვეთ და ვიცხოვრეთ ჩვენ აქ, აქ 200-ელია ვცხოვრობ. შევთანხმდით, რომ წამივიდა და მითხრა, თუ სხვა შემთხვევაში, ესე იგი, მითხრა, რომ დაგაკმაყობილებ, დოგონ 500 მეტრს ნაკლებს მოგცემთ მიწის ნაკვეთ. ესე იგი, არა 1900-ს, მოგცემთ 1400-ს. მე ვუთხარი, კი ბატონო, ეს იყო ავთანდილ დარჩია. რატო აღშროთ დამანჩენი 99 პირის მიმართ და რატო აღშროთ მაინც და მაინც ერთი ეკატერინინძის მიმართ? ეს არის სრული აბსურდი. მე მეცაც ვიტყვი ახლა. ის მოთხოვნები ახლა ქალაქის მერს შევხვდი და თითქოს ქალაქის მერს ნამდვილად ახლა გამორიცხული იყო ქალაქის მერი დაპირებოდა, იმიტომ ქალაქის მერისთვის კარგად არის ცნობილი, რომ ყველას მიმართ უნდა მიღებულიყო ერთნაირი გადაწყვეტილება. ანუ ერთნაირი ოდენობას კი არ გულისხმობს, ესა ვთქვა, ვის რაოდენობა გინაც ქონდა, იმ ოდენობით მეც მიიღებდა, ხო? ანუ ვისაც უფრო მეტი მიწა ქონდა, იმ შეფასების გათვალისწინებით უფრო მეტ თანხას მიიღებდა. ერთნაირი გადაწყვეტილებას ვამბობ, რომ დისკრეციული უფლებამოსილების ფარგლებში მისაღები გადაწყვეტილება უნდა ყოფილიყო ერთნაირი და უნდა ყოფილიყო სულ ყველას მიმართ ერთნაირად სამართლიანი. აქედან გამომდინარე, ქალაქის მერმა 99 შეთანხმებას თუ მოაწერა ხელი, ერთს და ორს ნამდვილად არ მოაწერდა ხელს, რომელთაც შუა ბოლოში მისცემდა ვიღაცა საკუთრებაში. თავარი ერთი დაგვჭა ჩვენ ბრძოლა სამართლებრივი, მე სხვა გზას ვერ ვხედავ. სამართლებრივი და სასამართლო რო არ არსებობს, ამაში ეს მე მგონია ნებისმიერი ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი მიხვდება იმას, იმიტომ რომ ამას განმარტება არ ჭირდება შვილი. იმიტომ რომ როდესაც იყენებ ექსპროპრიაციას, ექსპროპრიაცია ეს იმას არნიშნავს, რომ მე წამართვა, კონფისკაცია გამიკეთო, შენ გაიგორბო და მე რეზულებით გამომაგდო დაანგრიო. თუ შენ ჩემთან ვერ მოილაპარაკე და ვერ შეთანხმდი, ამაზე არსებობს სასამართლო. მერიამ უნდა მიმართო სასამართლოს და არა მე. უნდა მიემართა მერიას და სასამართლოს შეძლო ექსპერტიზის დასმის შემდეგ განაჩენი გამოეტანა და მე მომხდარიყო ნგრევა. ამ შემთხვევაში არაფერი მომხდარა, მაგრამ ამ განმარტებას რა აზრია, როცა სასამართლო ორგანოსთან არ არსებობს. ეხლა წარმოუდგენელი 120 პირს, თუნდაც 100 პირს ელაპარაკო, როგორ ვთქვათ ახლა, ნების სრული გამოვლენის კუთხით, ასე რომ ვთქვათ რა. ექსპროპრიაცია ზუსტად ის მექანიზმია, რომელიც არავის არ უბრძალავს ნება თავისუფლად გამოხატოს, მაგრამ ვერც ვერანი ვერ დააბრკოლებს კონკრეტული პროექტის განხორციელებას. კანონდარღვევაზე საუბრობს თამას ცინცაძე, არასამთავრობო ორგანიზაცია საზოგადოებრივ ექსპერტთა კავშირის ხელმძღვანელი. თქვენ გაინტერესებთ რამოდენიმე ოჯახის საკითხი, რომელიც ადლიაში ცხოვრობდა, გააჩნდა მამაპაპისეული მიწა, ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ ის მიწები აიღოს, რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, საკმაოდ კარგი ანაზღაურება მისცა, მაგრამ არა თანაბარ პირობებში აღმოჩნდა ზოგიერთი ოჯახი. საკმე მდგომარეობს შემდეგში. კანონზომიერია, როცა ერთი კაც ერთ ოჯახს ეს ფაღავა იქნება თუ სხვა, მიწასაც მისზე მოუნაცვლებ, სახსაც გაუკეთებ,
ეს მისასალმებელია, მაგრამ იგივე პირობებში არაყენებს სხვას, მაშინ ჩდება კითხვა, რომელიც პასუხს მოითხოვს და სრულიადაც სამართლიანად თქვენ კითხულობთ ამას, რომ რატომ დავშვათ იგივე ნინიზე არ აღმოჩნდა იგივე პირობებში. ძალიან კარგი იქნებოდა თავიდანვე მოსახლეობა, კერძოდ საუბარი მაქვს ადლიის მოსახლეობას, ვიდრე ქალაქზე გადაიცემოდა ეს სოფლის ტერიტორია, მოსახლეობა უნდა გაცნობოდა რა პირობებში მოხდებოდა მას ცხოვრება. მას ის 2500 კვადრატული მეტრი, რომელიც თავის დროზე სოფლის განსაზღვრული იყო ნორმა, ის შემცვლდებოდა თუ არა 600 კვადრატულ მეტრამდე. შემდეგ მას გადასახდელი ექნებოდა თუ არა წყლის გადასახადი, ნაგვის გატანის გადასახადი ექნებოდა თუ არა. აი სოფლის პირობებში რომ დაეცხოვრა, ეს უნდა ქონოდა იმ პიროვნებას, ცოდნოდა ინფორმაცია, რომელსაც ხელს აწერინებდნენ. მე ვარ ინფორმირებული, რომ ხელწერების ერთი ნაწილი არის გაყალბებული. როცა შენ თვითონ საქმეს ბოლომდე არ ვწდები დეტალებში, არის ნუ ადამიანების არისავ ადამიანების ინტერესებს და ცდები კანონს, ეს თავისთავად დანაშაულია. უნებლიე დანაშაული. მე არ ვამბობ ვინმეს ხელს არ ვადებ, მაგრამ ამ ტერიტორიების ნაჩქარევად რო გადაცემა მოხდა, ეს არის ცხადით ჩანს. ამ ეტაპზე თანხისა და სახლის გარეშე დარჩენილები სასამართლო გადაწყვეტილების მოლოდინში არიან. ნინიძეების ადვოკატი ამბობს, რომ თადარიგ სტრასბურგისთვისაც იჭერენ. გასაგზავნ საქმესთან ვიდეო და ფოტო მასალაც დაერთვება. მაგალითად, როგორ გამოიყურებოდა ნინიძეების სახლი დაახლოებით ერთი წლის წინ და როგორ გამოიყურება ახლა.